Sastumrobis kseli Mariotis sakartveloshi gaphartovebas gegmavs. Mariotis brand Moxis shemosvlis agitsa dges kompaniis tsarmomadgenlebi ekonomikisa da mdradi ganvitarebis ministr Georgi Kvirikashvilis esaobrnen. Pirvel etapze investorebi Batumit da Likanit interesdebian. Proektis ganxortsielebis shemtkhovashi sakartvelo aghmosavlet Evropashi pirveli kveqana ikneba, sadats Moxis brandis sastumro ashendeba. Ეს ჩვენ განვიხილეთ ბათუმის გაფართოების საკითხი, ასევე მათ აინტერესებთ აღმოსავლეთ საქართველოში გაფართოება მოქსის ბრენდით ასევე და ვფიქრობ რომ ეს ნიშნავს რამოდენიმე სამშენებლო მოედანს ერთდროულად, ამ სამშენებლო მოედნებზე რა თქმა უნდა დასაქმებას და ჩვენი სამინისტროს შესაძლებლობების ფარგლებში ყველანაირად ხელს შეუწყობთ, რომ მაქსიმალურად ჩქარა დაიწყოს ამ პროექტების განხორციელება. ამ დროისთვის საქართველოში, კერძოდ თბილისში, ორი სასტუმროთი ვართ წარმოდგენილი. გვიხარია, რომ თქვენს ქვეყანაში წარმატებით მოღვაწეობთ. კმაყოფილები ვართ ქართველი პარტნიორებით და მათი მუშაობით. ჩამოვედით რათა ადგილზე შევისწავლოთ ბაზარი და ვნახოთ, რამდენად შეესაბამება ახალი ბრენდი ბაზრის მოთხოვნებს.